კამპანიის შეცვალა შენით ინიციატორი გვერდება ნიკა ბარბაკაძეა Skype-ის ხაზზე. ნიკა, მოგესალმებით. ნიკა, გამარჯობა. გამარჯობათ. მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. უნდა გვესაუბროთ პირველ რიგში ამ წამოწყების მთავარი მიზნის შესახებ. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ თქვენი სასკოლო გარემოს გაუმჯობესება თუ უფრო მასშტაბური და ესეთი გლობალური შედეგების იმედი ქონდათ? პირველად, რა თქმა უნდა, როდესაც გამოწყობა დაიწყო, ქონდა ლოკალური პროექტის იმედი, როდესაც მხოლოდ ხაშურში გაკეთდებოდა ეს ყველაფერი. თუმცა როდესაც შემდეგ სენის ეკობანაკში მოვხვდი და მისი და კურს დამთავრებულები ვართ, მეც, მათ შორის ლიზაც და ანაც, უკვე გამიშთა სურვილი, რომ გავაკეთებინა ეს საქართველოს მასშტაბით, ცოტა უფრო გავეზარდა მასშტაბები. მიზანი ამის იყო პირველ რიგში, რომ ახალგაზრდებისთვის დაგვინახებინა, რომ პოლიეთილენის პარკები თუნდაც ის საბურავები, რომელიც გამოყენებული იყო და ასევე პლასტმასის ბოთლებიც, მათ შეგვიძლია მივანიშნოთ მეორადი სიცოცხლე და ამავე დროს მოაგვაროთ მათი ჩვენი პრობლემები. Ну проблема რა იყო? Проблема იყო ის, რომ სკოლებს ქონდათ გამოყენებელი ტერიტორია და ბავშვებს არ შეეძლოთ ასე ვთქვათ ეზოებში რაიმე ერთი გართობი იყვნენ, დაკავებული იყვნენ, დაესვენებიათ და ამ ყველაფრით ჩვენ შევძლებთ ის, რომ პირველში ავამაღლებთ თვით, ანუ უფრო გავათვითონებიერეთ ბავშვები, რომ გარემოდაცვის სფეროში და ამავე დროს გავააქტიურებთ. დიახ, ნიკა, აი დაახლოებით როგორია მონაწილე სკოლების სტატისტიკა და გეოგრაფიული გადაფორმა? დაახლოებით რამდენი სკოლაა ჩართული არსებულ გამოწვევაში და საიდან არიან ეს სკოლები? დაახლოებით ზუსტად 30-მდე სკოლაა ჩართული გამოწვევაში, 9-მდგან უკვე შეასრულა გამოწვევა, დანარჩენები დანარჩენ კონტაქტს ვინ არჩუნებს ჩვენ და გვირდები ამ გაზაფხულიდან უკვე შეძლებენ ეს ინგაკეთებას. ტერიტორიები ზუსტად ნაწილდება ძირთა დაჭარაზე, ქართლზე, კახეთზე და ასევე ყავს სხვა რეგიონებიდანაც, ასევე პანკისიდან და მხოლოდ ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ზუსტად რამოდენიმე ხნის წინ დაუკავშირდნენ ლიპის ორი საჯარო სკოლა, რომელმაც მოისურვა გამოწვევაში ჩართვა და გაზაფხულიდან განაგრძობენ ისინი საქმიანობას. ტექნიკა საინტერესოა, უშუალოდ ვისაუბროთ იმაზე, ეს კამპანია იქნება ერთჯერადი თუ ეხლა მთავრდება 2018 წელი, ვიცი, და 2019 წელშიც გაგრძელდება? ჩვენ ვაპირებთ, რომ სასწავლო წლის დასასრულს არ გავჩერდეთ და გამოწვევა ფუნქციონირებას განაგრძობს ივლისის ივლისის თვემდე. შემდეგ მოხდება ასე ვთქვათ პატარა შეჯამება გამოწვევის პირველ ეტაპის. ხოლო შემდეგ ეტაპებზე ვაპირებთ, რომ გამოწვევა უფრო გავაფართოვოთ, უფრო მასშტაბური გავხადოთ და ახალი სასწავლო წლიდან უფრო მეტ ადამიანს ჰქონდეს მასზე თხოვნა. ნიკა, საინტერესოა, დარწმუნებული ვარ, ბევრ სკოლას გაუჩნდება კიდევ იმედი, რომ სურვილი იმის, რომ შემოგიერთეთ, ამიტომ საინტერესოა, არსებობს თუ არა რაიმე სახის კრიტერიუმი ან შეზღუდვა მონაწილეობაზე და როგორ შეუძლიათ სკოლებს გახდნენ ამ კამპანიის ნაწილი? ძალიან მარტივი გამოწვევაში ჩართვა. პირველ რიგში უნდა ქონდეთ ნებართვა სკოლისგან, რომ გამოყენებით მინიმუმ 20 კვადრატული მეტრი მოაწყოთ მეორადი გამოყენების საგნებით. ასევე საჭირო ყავდეთ ლიდერი მოსწავლე, რომელიც პასუხისმგებელი იქნება მისი ჯგუფის მუშაობაზე. მოსწავლეებმა უნდა გამოიყენონ მეორადი ნივთები მათი იდეების განსახორციელებად. ფინანსები, ასე ვთქვათ, შეზღუდულია და სასურველია, რომ ასე ვთქვათ, არაუმეტეს 30 ლარისა დაიხარჯოს. გამოწვევის შესასრულებელი ტერიტორია უკვე ვთქვით, გამოწვევის ჩასართვათ აუცილებელია ასევე мотиваცია, ასე ვთქვათ, გუნდის мотиваცია და ხოლოდ ორ კვირაში უნდა მოხდეს ამ ყველაფრის ორგანიზება. ნიკა, დრო არის განსაზღვრული? შეზღუდული ერთად. და ასე ფინანსები, თუმცა ძალიან კარგი საქმეა. ნიკა, შენ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოახერხე და ჩვენ გადაცემაში ჩაგურთე. ნიკა ბარბაკაძე კამპანია შეცვალა შენით, ავტორი, ინიციატორი იყო ჩვენი სტუმარი და რა თქმა უნდა დამდეგ ახალ წელს გილოცავთ. მადლობა.